უხილავი ბიჭი მეორე თაობა გახბავ. ნახლავე კარი გააღე. გახბავ. გააღე მეთქე. აღე! შეჩერდი. შეჩერდი ჯადოქარო. შეჩერდი. აქ არის. ვინ ხარ? No one knows what it's like to be the bad man to be the sad man behind the blue eyes No one knows what it's like to be hated to be faded to telling only lies but my dreams they are as empty as my conscience seems to be ქალაქი გასცადენის გაყვანის აღსანიშნავს საზეიმო ცერემონიისთვის ემზადება, რომელმაც ქვეყანა აღმოსავლეთ ევროპას უნდა დაუკავშიროს. ამ ღონისძიებას ასევე დაესწრება რუსულ ბაზრობაზე მოქმედი დომინანტი გაზმომარაგების კომპანიის, გაზ გლობალის პრეზიდენტი იგორ ზავაროვი. ჯერ კიდევ გძინავს, მაგრამ შენთან დალაპარაკება მინდოდა. ამიტომ შენი ტელეფონი ავიღე. არა, არ ნერვიულა, შეტყობინებები არ წამიკითხავს. დღეს შენი დაბადების დღეა. 16 წლის გახდი. გილოცა. სახლიდან გასვლისას ავტოფარეხში შეიხედე. ხომ დაგპირდი არა? რა თქმა უნდა, უკანასკნელი მოდელი არ არის, მაგრამ მაინც კარგი მოპედია. მოკლედ გილოცა. დაბადების დღეს გილოცა. გამარჯობა მიკი. ჯერ კიდევ გძინავს, მაგრამ შენთან დალაპარაკება მინდოდა. ამიტომ შენი ტელეფონი ავიღე. არა, არ ნერვიულა, შეტყობინებები არ წამიკითხავს. დღეს შენი დაბადების დღეა. 16 წლის გახდი, გილოცა. სახლიდან გასვლისას ავტოფარეხში შეიხედე. ხომ დაგპირდი არა?
დამასრულებინე. სკოლის დირექტორი წელს უკვე მესამედ მიბარებს. გამუდმებით ერთსა და იმავე სიმეორებ. მათემატიკაში ისე ვარიანი მიიღე. ეგ წერით დავალებაში. საშუალო ნიშანი მგონი სამი იქნება. გამოკითხვის დროს ყოველთვის ჩუმად რატომ ხარ? მორწყვი ვარ. მისმინე მიგელი, მთელი ღამე მუშაობით დავიღალე. ასე აღარ შემიძლია. ახლა რთული პერიოდია. შეგიძლია დამეხმარო. ცოტა უფრო მონდომებით იმეცადინე, არ შეიძლება? და არ შეიძლება ტვინს რომ არ მეჭამდე. რალაპარაკია. მართლა გინდა რომ გაუბრაზდე? მიგელე. ყოველ ღამე ერთსა და იმავე სიზმარს ხედავ. მერე მეღვიძება და მგონია რომ ეს სიმართლე არ არის. მის მოსანახულებლად შეძლების და გვარად ხშირად დავდივარ. ჩემს მუსიკას ვასმენინებ. ველაპარაკები. ანუ ცდილობ მაინც. მერე კითავი იდიოტი მგონია. საკუთარ თავს რომ ველაპარაკები. ვერ ვიჯერებ რომ უკანასკნელი სიტყვები, რომლებიც ვუთხარი იყო, რომ ჩემთვის ტვინი არ შეეჭამა. მიგელი, ამაზე უკვე ვისაუბრეთ. საკუთარი თავის ამაში დადანაშაულება არ ღირს. მას საჭესთან ჩაეძინა. რა თქმა უნდა, ჩემი ბრალი რატომ უნდა იყოს? მისი გადარჩენა ვერ შევძელი. რისი გაკეთება შეგეძლო? ბოლოს და ბოლოს საკუთარ თავს შეუძლებელს ნუ მოსთხოვ. ჯერ ძალიან ახალგაზრდა ხარ, მიგელი. სოცმუშაკები ამბობენ, რომ მიუხედავად ყველაფრისა, თავს შესანიშნავად ართმევ. არ ვიცი, აქ სიარულის გაგრძელებას აზრი აქვს თუ არა. მისმინე, მიგელი. კვირაში სამჯერ უნდა აიარო. გახსოვს მოსამართლემ რა თქვა? აი ნახავ, ჩვენი საუბრები ძალიან გამოგადგება. მადლობა. დედა გარდაიცვალა, მამა გაუჩინარდა. თელ სამყაროში სულ მარტო ვარ. თავს უკეთ არაფერი მაგრძნობინებს. ყავს ვინმე, ვინც გიყვარს. Goni, შემი პარტი. ალბათ ეს მაშინ მოხდა, როცა გავიგე, რომ შენ გადამარჩინე. ისე მოვიკეცი, როგორც ყველა მოიქცეოდა. კიდევ ერთხელ მომიყევი, ეს როგორ მოხდა? იქნებ განახსენდეს. უგონოდ იყავი, ხელში აგიყვანე. ერთ-ერთმა გამტაცებელმა ჩემი შეჩერება სცადა, მაგრამ დავარტყე. მაშინ როცა ხელში ყავდი? ხიდზე კიდევ იყო ერთი ადამიანი, მაგრამ ის ფეხით მოვიდერია და წყალში გადავარდა. სანაპიროზე დაგაწვენა და ამ დროს აფეთქების ხმა გავარდა. მონტე კარლო. ფსონები გაკეთებულია. როგორი გამბედავი ხართ? მოგებულია წითელი. მოკაცრავად, მადმუაზელ. დიახ. გთხოვთ გამოგყვებით. თქვენთან რამდენიმე კითხვა გვაქვს. არაფერი მესმის. ბოლოს ძალიან ბევრი მოიგეთ, რაღაც უნდა გადავამოწმოთ.
Portala sempre sotto il suo cuore. Tanto smis questo qualsiasi considera. Da dedas cansa giocare egos. Tua madre. I miei. Tuale biver credavel, magra. Ciens gonebeb shoris. Qualsiasi suo chilo ve capshire. In contatto. Mi mamma shenivare. Da qualsiasi spiegazione saccere rom viknebi. Adesso bisogna. Sore d'axla mcirdebi. Vi si laparegebi. Tu bussare proprio. Da kakunebas rodis istavli. Shen senakhava chemovedi. Jer kidam maqenili khar. Jovana metsmenatreba. Mitsi qolaze metat ramatsoxebs. ის რომ ვერ გაიგო ვინ ვარ სინამდვილეში. უნდა მომეყოლა. მაგრამ სუპერგმირებმა თავიანთ თავზე არავის არაფერი არ უნდა უთხრან. სუპერგმირებმა. შენ თვითონ არ თქვი რომ მოჩინარი ხარ. თან მეორე სუპერძალაც გაქვს. მაგაზე საუბარი არ მინდა. მაგრამ წყალქვეშა ნავი დაღოვანი დარტყმი დააფეთქე. კანდელა. ხომ გითხარი რომ მაგაზე საუბარი არ მინდა? სუპერგმირები არ არსებობენ. ყველაფერი ჩვენი სურვილი სამებრ რომ იყოს. პირველ რიგში მამას დაბრუნებას ვისურვებდი. როგორც ტელემაგმა თქვა, ოდისევსის შვილმა. ესე იგი შენც ასე მოგიყვა, რომ ყველა თვითონ გადაარჩინა. არ უნდა და რომ მამის შესახებ ყველას გაიგვა. ძალიან მოკრძალებულია. ბოდიშ სკიხთით რომ გაწყვეტინებთ, მაგრამ ბავშვებო, ახალი კლასელი მინდა გაგაცნოთ. ბავშვებს თავი გააცანი. ნატაშა. ბავშვებო. გამარჯობა, ნატაშა. კარგი. გააგრძელეთ. ჩაო, იო სონა. გამარჯობა, მე დღეს მის წვეულებაზე მიდიხარ. არა, არ ამგონია. სწორედ დღესასწაულის დროს ტელემაკი და ოდისევსი შურს იძიებენ მათზე, ვინც მათი ძალაუფლების უზურპაცია მოახდინა. როგორც ჩემს წვეულებაზე მივდივარ. სილენცი! სილენცი! საუკუნე ერთმანეთი არ მინახავს. რაც საქმეა? მუშაო, მთელი დღეები სკოლაში არ ვზივარ, როგორც შენ, საბრალ. მაგაში ფულს არავინ გადაგვიხდის. სკოლაში უსაქმურად არ ვზივარ. ღმერთო ჩემო, მაპატი. დედა შენზე სულ გადამავიწყდა. რა ჯანდაბა. Silenzi. Ehi, silenzi. Silenzi, com'è che sei? Solo cenare il tobi. Ra ftebe. Ma sempre meglio. A se jobia shen sabit cloud max. Harisevloba mombezda. Ciao. Gamarjoba. Miki. Miki, ar megona rom mokhvidadi. Perché? Pratom. Tsolobebis maqvaruli arkha. Mashin binba. Megas dremde ver mivkhdi. Silenzi. Უფასობას მიაკითხე. ცოტა გაერთე. ნახავ მალე რა მაგრად გავერთობი.
გამარჯობა ლამაზო. სადღეჩქარები, მარტო ხარ? დაკავებული ვარ. მოიცადე, მოიცადე მეთქი. არ შემეხო. ბრანდოს სახელით ყველა სტუმრისთვის მადლობის გადახდა მინდოდა. ის განსაკუთრებული ადამიანია. შეწყვიტე სილენცი, ახლა ამის დრო არ არის. შენ ხომ გმირი ხარ არა? გმირები დიდებას იმსახურებენ. გახსოვთ იმ ბავშვების ამბავი? სამი წლის წინ რომ გაიტაცეს. ყველა მან გადაარჩინა არა? აქ ხომ არა მოხვიდოდი და ყველას ხომ არ მოუყვებოდი? საკმარისი აქვთ ხო? ზედმეტი დალიე. გამოსვლა არ გინდა? ძალიან მორიდებულია. ძალიან. მიქელე, საკმარისია. იქნებ იმიტომ არ უნდა მოყოლა, რომ არც კი იცის, რა მოხდა. რა ჯანდაბას ბოდავ სილენცი. იცით, რატომ არაფერი ახსოვს? იმიტომ, რომ ყველა მას არ გადაურჩენია. წამოდი, ყურადღებას ნუ მიაქცევ. თავი დამანები. Стелла. Гуарда. Чем омхеде? Стелла. Стелла. Эсмевай. შეიძლება ვიკითხო რა მოხდა? ისეთი არაფერი. უბრალოდ გადაგარჩინე. მამის ცოცხლად დაიწვი. ო მართალია ხანძარი. დამშვიდდი, არ ამინ დაშავებულა. კერა გოგონა გადარჩა, მაგრამ მის გამო ამის დიდი შეცდომა დაუშვი. ჩვეულებრივმა ადამიანებმა ჩვენი შესაძლებლობების შესახებ არაფერი არ უნდა გაიგონ. რაზე საუბრობ? უკვე რამდენიმე თვია ვისმენ, როგორი განსაკუთრებული ხარ. მაგრამ მე ასე არ ვთვლი. ჩემი წასვლის დროა. არც ისე კარგი მაისური იყო. ვინ ხარ? ის შენი და მიქელე. მე კი დედა შენი ვარ. არა. არ მჯერა. მიშა, შემომხედე. მამა. დედა. პრომიცი, რომ ეს არ უნდა გააკეთო. შეიძლება ჩაგეხოთ. ამას 16 წელი ველოდებოდი.
Амстердамი. Ხედავთ როგორი დამუშავებულია. თქვენი ცოლი ეფიქრებს, რომ სიზმარშია. არა. ასე შენ მოგეჩვენება. ბოლო პერიოდში შენს ძალებს ხშირად იყენებდი. თავს უკვე უკეთ ვგრძნობ ექიმმა. არა, სამწუხაროდ რაღაც პერიოდი ვერ გამოიყენებ. ექიმიკა ერთადერთი ჩვეულებრივი ადამიანია, რომლის ნდობაც შეიძლება. მამაც ცუდად გრძნობდა თავს, ძალების გამოყენებისას. ეს ჩვენი განსაკუთრებულების პრობლემაა. მამამ მითხრა, რომ შენ მკვდარი ხარ. ლამის მომკვდი. არც მის შესახებ მოუყოლია. არ ვიცი რა გიპასუხო. დამპირდა, რომ თქვენს გვერდით იქნებოდა. უკვე დიდი ხანია გეძებ. როგორც ჩანს, დღეს რაღაც ვიპოვე. მისი ადგილსამყოფელი ეცე. ის გაიტაცეს. კავშირზე ამიტომაც არ გამოვიდა. ეცე ვინ გაიტაცა? იგორ ზავაროვი, გაზბლოგის პრეზიდენტი. გარდა ამისა, მინდა აღვნიშნო, რომ ის განსაკუთრებულებს იტაცებს. რატომ? უკაცრავად, თქვენ რომელი არხიდან ხართ? ყოველთვის ჩვენი მუტაციის საიდუმლოს გაგება უნდოდა. ჩვენი ძალების მისაღებად წლები გვაწამებდა, ჩვენი სიცოცხლის ფასადაც კი. რისი გაკეთება შეგვიძლია? ის უნდა გადავარჩინოთ. ჩვენ ვართ ერთადერთი ადამიანები, რომლებსაც ამის გაკეთება შეუძლიათ. ნატაშა. როგორც ექიმიკა ამბობს, მეტის მეტად სუსტად ვარ იმისთვის, რომ ეს ყველაფერი მარტო გავაკეთო. ჭირდებით. რის გაკეთებაზეა საუბარი? იგორ ზავაროვი უნდა გავიტაცოთ. როგორ? ხუთ დღეში აქ ჩამოვა. გასადენის გახსნის საზეიმო ცერემონიაზე. და გატაცების შემდეგ როგორ უნდა მოვიქცეთ? შენ როგორ ფიქრობ? მისანაცვლოდ ყველა ჩვენი ანის გათავისუფლებას მოვთხოვთ. რა სიტყვი, მიშა? შენს ძალებს მამას გადასარჩენად გამოიყენებ? Ivan! Danke. Ivan, was geht?
რა ლამაზი სახლია. დიდია. აქ მარტო ცხოვრობთ? კი. ესე იგი ხვალ სკოლაში შევხვდებით? კი. კარგი, ნახვამდის. ნახვამდის. მოგვიანებით ვისაუბრეთ. ჩაო. გამარჯობა. სანტი. მისმინე. იმ დღეს წოღლობაზე ჩემთვის რაღაცის თქმა გინდოდა. აღარ მახსოვს. როგორც ჩანს, არაფერი მნიშვნელოვანი არ იყო. ზეწოლის ქვეშ ყველაფერი იცვლება. ხომეცით ახალი მილსადენის შესახებ, რომელიც ქალაქში ეხსნება. თქვენი აზრით, მილსადენში გაზი როგორ მოძრაობს? რა სახითაა? თხევადი. დიდი ცნების ზემოქმედების გამო. ისევე როგორც სანთებელაში. ასეთ ეტაპზე, ჰაერში არსებულ ჟანგბადთან შეხებისას, ერთი პატარა ნაპერწკალიც საკმარისია. და ცეცხლი. შვიდად ბავშვებო, შვიდად! კლასიდან ზედმეტი პანიკის გარეშე გადით. რას აკეთებ? დედას შენთან დალაპარაკება მოდი. და ამის სათქმელად ხანძარი უნდა გაგეჩინა? დედას ლოდინი არ უყვარს. კარგი, წამოდი. არანაირი ფიზიკური კონტაქტი. ეს მნიშვნელოვანია, მიქელე. ამას მე თვითონ გავაკეთებდი, მაგრამ ძალიან სუსტად ვარ იმისთვის, რომ ამდენი ხანი უჩინარი დარჩე. როგორ უნდა მოვიქცე? ზავაროვის უსაფრთხოების გეგმა უნდა მოიპარო. ნომსად. ეს როგორ გააკეთე? გადაიწერე. არა. კი, გადაიწერე. არა. კი. არა მეთქი. არა. კი. არა. გთხოვთ აკეთე. ზავაროვი შაბათს 13:45-ზე ჩამოფრინდება. არსებობს თავდასხმის სერიოზული საშიშროება, ასე რომ განსაკუთრებულ მზადყოფნაში უნდა ვიყოთ. ასაფრენი ბილიკის დასაცავად ყველა გეგმა და მოქმედება ლაბანოვსკისთან უნდა შეთანხმდეს. ის გაზ გლობალის უსაფრთხოების სამსახურის უფროსია. ბატონო კომისარო, მაპატიეთ, მაგრამ სამოქალაქო პირი? მე საბჭოთა არმიის ყოფილი პოლკოვნიკი ვარ და საკმარისად დიდი ხანია წარმატებით ვმართავ სპეცსამსახურებს. იმ ქვეყნის უსაფრთხოების საკითხებს ვწყვეტ, რომელშიც თითქმის 300 მილიონი ადამიანი ცხოვრობს. აი თქვენ მაგალითად, საბრძოლო სიტუაციას თავს გაართმევთ. 14:40-ზე ტანმოვარჯიშეების გამოსვლამდე ქალაქის ადმინისტრაციის მისასალმებელი სიტყვით გამოსვლები დაიწყება. 15:00-ზე ზავაროვი ონკანს გახსნის, რითაც ქვეყნისთვის გაზის ახალი მომწოდებელი გახდება. გაზის მიწოდება იტალიის ერთობის მოედნიდან დაიწყება? არა. მთავარი კვანძია აქ არის. ჩვენ მას ქვაბს ვუწოდებთ. ეს არის ადგილი, საიდანაც გაზის მთელი ქალაქისთვის გადანაწილება ხდება. ახლა კი გთხოვთ, ჩამოარიგეთ ბროშურები, სადაც ყველა დეტალს იხილავთ. ამას მე წავიღებ. იტალიის პოლიციას არენდობით. ბატონმა ზავაროვმა დეტალური ინსტრუქცია მოგცა. ინფორმაციასთან წვდომა არავის უნდა ჰქონდეს. კომპიუტერ ექსელიდან გამოვდე. ის აქ დარჩება. ოთახში კი არავინ შემოვა. გარეთ შეგვიძლია მოვეწყოთ. გთხოვთ.
Midi, midi, midi. Midi, male, midi. Dai, dai, dai. Midi. Italia is polizia. Non ce l'hai fatta. Abbiamo ghivita. Vero? Pare? Ვიცოდი რომ შეძლებდი. Заваровство я гаумдари მანქანები და პოლიციის ორი მანქანა მოაწილებს. აეროპორტიდან ამგზით წავა. მოძრაობა გადაკეტილი იქნება. გვირაბი, აი სად შეგვიძლია თავდასხმა. როგორ? როგორც კი ზავაროვი გვირაბში შევა ნატაშა ცეცხლის კედელს წარმოქმნის. რითაც მათ შიგნით მოიმწუდებს. ამ დროს მე და შენ მიშა, უჩინარები მცველების ადგილსამყოფელს დავადგენთ. მეტის მეტად სახიფათო ხომ არ არის. რა მოსაწყენია. მე დაგიცავ. მე დედა შენი ვარ. ჩვენში ერთი სისხლი ჩქებს, ჩვენ ერთი მთლიანობა ვართ. ერთმანეთს ვერავინ დაგვაშორებს. ჩვენს დიდებულ მომავალს გაუმარჯოს. როგორც ჩვენთან ამბობენ, უშნო ქალები არ არსებობენ. შეიძლება არაყი იყოს არასაკმარისი. კაფეში გავიაროთ, შემწვარი ქათამი და კარტოფილი ფრი ავიღოთ. არ მშია. არც მე. ლუდი დავლიოთ. Michele. ერთმანეთი არ გაგვაცნეს. შენი კოსტუმი მე შევქმენი. მე ბორის კნიაზები ვარ. მაგრამ დედა შენი. ექიმ კასმეძახის. დედა ჩემი ცოდადა. კი. სისხლში ერითროციტების ნაკლებობა აქვს. მაგრამ ახლა შენ ხარ მის გვერდით. გამოჯანმრთელებისთვის მხოლოდ შენ და შენი დასჭირდებით. თქვენ და თქვენი სისხლი. წამოდე, დედასთან წავიდეთ. ცნობის მოყვარეობა დამიკმაყოფილე. მიშა. როგორ მოახერხე შეიარაღებული ხალხით სავსე წყალქვეშა ნავის სულ მარტომ ჩაძირვა? მითხარი. რაღაც მოხდა. არ ვიცი, მგონი წნევა დავარდა. სამაშველო კაფსულაში შეღწევა ძლებს მოვასწარებ. გასაგებია. ვინიცის ახლა мама როგორ არის? მას მალე შევხვდებით.
აქ სუნთქვაც კი შეუძლებელია. გამომიშვით. Super Gmiri, rasuleli khar. Brato, zebunebrevi zalebi maqs. Qela gada garchinet. Mi fikrebam skhobis dakhmarebasat shevzlebdi. Boy, da mere? Akarts bankebs zartsaven, arts avtosagzao shemkhovebia, arts kivetsi. Chemi unarebi mkholot ert sakmeshi gamomadga. Sakontroloebs kargad vizerta. Deda stare damis shesakhebets saubrebode im dges. Im dges rotsa. მას შემდეგ ყველაფერი ფეხებზე მკიდია. მესმის რისი თქმაც გინდა. ეს რა ნაიარევებია? ყველაფერში ნაძირალა იუსუფი ადამნაშავე. იმ ქალის ძმა, რომელმაც მეშვილა. მისი გარდაცვალების შემდეგ იძულებული გავხდი მასთან მეცხოვრა. იუსუფი სვამდა, სიმთვრალეში კი ჩემზე ძალადობდა. სემდა, ჩემზე სიგარეტს საქრობდა. მეუბნებოდა, რომ საფასური უნდა გადამეხადა. ღამე კი ამ საფასურის მისაღებად მაკითხავდა. ჩემი ძალა სწორედ ასე აღმოაჩინე. სწორედ ასე მივხვდი ყველაფერს. ეჭვი მაქვს იუსუფმაც აღმოაჩინა. იცი, ვერ გიტანდი. ერთადერთხელ როცა საფრთხეში აღმოჩნდი, мама შენს დასახმარებლად გამოიქცა. მე კი პირიქით. მარტო დამტოვა. И adesso mi andiamo. ახლაც ვერ მიდან. Ti piace quello lì? Moxans. E che problema? Ara nari problema. გაიგეთ, გაიგეთ, მიდი. ბოდიში. ბელისი. ძალიან ამაზი. ჩემი პირველი ქურდობა. ვინიცის დედა რას მეტყოდა? ყველა დელე დუე. ორიდან რომელი? ბრასაკეთებ. არ გაიგეთებ? Non è per me. Es chemtvis araris. Aba io. Karge, chemi tsasulis dro. Io vado. Ma scusa, ma pati, magram saxshi ratom midixar. Dormidan noi no. Shegizlia chventan daizina. Ça fait rien. Tomtsa rogorts ginda ise moiketsi. Buongiorno. Dilam shvidobis Misha. Dobre utre. Ti ho fatto il caffè. Ava gagikete. Lo bevi? Ava sramsuam. Sì. Grazie. Matloba deda. E lo sai che qui puoi dire Come si aknebis mier temaze shegizlia saubari? Am temaze ar sheizleba. Am temaze ara? Dres ukanaskneli viziti ikneba. Perché? Pratom. Imitom rom es agar mjirdeba. Together, wouldn't it be nice?
Mamma, questo è per tu. Dede, cosa? Es raris. È un regalo. Sa giocare. Da parte mia di Michele. C'è un grande Michele, scan. È bellissimo. Pionieri. Grazie, tesoro. Didi, ma tu, facciamo un giro passevo. Questo è un momento davvero. Grandiozul მოვლენებამდე ორი დღე დარჩა. სანამ ქალაქი ყველაფერს განახილავს, იგორ ზავაროვის მიმართ ინტერესი თანდათან იზრდება. მაგრამ ვინ არის ეს ბატონი? იგორ ზავაროვი. ქონება 15 მილიარდი ევრო. Мен убралот გამოგიყენა იმისთვის რომ გაგწეულიყო. უკვე 10 წელია აქ იმყოფებით. რომ ყარებოდი, დაბრუნდებოდა. Правда. ეს ყოილია. Мамиста! Андрей любил меня. Андрей сбуყვარდი. მან ჩვენი შვილები გადაარჩინა. Мамиста! Тели ჩვენი რესურსი ამოწურულია. სახელმწიფოს ჩვენი აღარ სწამს და მიგვატობა. მაგრამ კარგი ამბავი გვაქვს. Что? Мы свободны. თავისუფლები ვართ. სახლში დაბრუნება შეგვიძლია? სახლში დაუბრუნდებით? სახლში დაუბრუნდებით. Сичуме. Сичуме. Верაფერი გაიგეთ. კარგი ამბავი ის არის, რომ ერთმა კერძო ინვესტორმა ამ საქმის წარმატება იწამა. როგორც იქნა ქვედანაყოფში ყველაფერი ძველებურ წესრიგს დაუბრუნდება, როგორც ადრე იყო. ესე იგი სახლში არ დაუბრუნდებით? შიშებრო მასია, კატი. ადექით. და ქვედანაყოფის ახალ მართველს მიესალმეთ. იგორ ზავაროვი. Гавиде, რომ განსაკუთრებული ხართ. Пожалуйста. Кдхот. Წარმოგვიდგინეთ. Ну что? Аба. Разорвёшь ты это? Дай თავისუფლებ თავს მაგ ჯაჭვისგან თუ არა? Дачмаро. ცოტა სხომ არ დაესვენებდით. სიკვდილის მერე დაესვენებს. მინდა რომ გაბრაზდეს. ხოლმეტი აღარ შემიძლია. აღარ შემიძლია. კიდევ 5 წუთი. წუწუნ შეეშვი. კთხოთ. მიდი. შეწყვიტეთ. იქნება მეტაპისთვის საკმარისი იყოს. ამაზე საუბარს მოვრჩეთ, მიდი. შურისციების დრო მოვიდა. ჩვენ ზეინადირებენ. ეკუინო ჩემპიონია. მაგრამ შენაკ აღარაფერი გაყოვნებს.
ვინმე სთან დამშვიდობება თუ გინდა ეს ახლა გააკეთე. მართალია, ხვალდილით შევხვდებით. კი, მაგრამ სად მიდიხარ? მივემგზავრები კანდელა, ჩემს ნამდვილ დედასთან და დასთან ერთად. ისინი ჩვენსავით განსაკუთრებულები არიან? სუპერ გმირები იქნებით. მაგარია. კარგი. მოკლედ, ნახვამდის. ჩაო. ადიო. შვიდობით. საყვარელო. Quel giorno che dovevo perse თქვენ დაკარგეთ. Ero disperata. Sasso zarquetili di papà. Radgan arricciodio des megidev gnahavdit tu ara. Ma felice. Magra masave betnirits radgan თქვენ გაგცევა მოახერხეთ. Due speciale de განსაკუთრებულების მეორე თაობის ორი ახალი წარმომადგენელი. თავისუფლები, მაგრამ მერე ყველაფერი უარესობისკენ შეიცვალა. Le cose sono peggiorate. Нет! Ара! Кать! Катя! რა ჩაიდინეთ? ის მხოლოდ და მხოლოდ პატარა გოგონა. ხომ გითხარით და ასვენეთ მეთქი? არ მაინტერესებს დაიხოცებიან თუ არა. მათ დეფექტები აქვთ. ფულს იმისთვის გიხდით, რომ გაარკვიოთ როგორ შექმნათ ახლები და უკეთესები. შეგიძლიათ ამის გაკეთება თუ არა? არტილიო, მათ კატია მოკლეს. მეც ვეღარ დავიცდით. მზად ვარ. Да, Джера, дальше вцепить. Не ошибемся. Димтао Гангри. Ра, Рагиндат. Правосудие. Самартлин. ცხოველების მსგავსად გალიები გააღეს და ყველა გაიქცა. რამდენი დარჩით? მხოლოდ ჩვენ სამნი. ძალიან ცდებიან ისე ვისე დაამცირებენ და გამოიყენებენ. ჩვეულებრივი ადამიანებისგან ძალიან განსხვავდებით, არ მიგვიღებენ. ნახვამდის, ელენა. ჩვენთან წაიყვანეთ. დარწმუნებული ვარ, ექიმი მკურნალობის გზებს იპოვეს.
ჩემი შვილები უნდა ვიპოვა. პირველ რიგში მათ ძებნას დავიწყებთ. ექიმი გაფიქრებს, რომ ესინი ჩვენი ერთადერთი იმედები არიან. აზია. ელენა, ეს დასასრული არ არის. პირიქით, განსაკუთრებულების ახალი ეპოქის დასაწყისია. და შენ, როგორც ჩვენი ორი რჩეულის დედა, ჩვენი მთავარსარდალი იქნები. გენერალ, მზად ვარ. ხუმრობ. ეს მარცვლა მოახერხე? მე არასოდეს ხუმრობ. მე ხომ სიტყვა მოგეცი. კიცუჩე. რა ხდება? დღეს დიდებული დღეა. აი რა ხდება. ოჩახ, გოგონებო, ოჩახ, ხვალაც იგივე ფორმაში უნდა გნახოთ. მომიახლოვდით, გასადენის გახსნის ცერემონიაზე მთელი ქალაქი გნახავთ. გაზეთები და ტელევიზიებში აღმოჩნდებით. იდეალურები უნდა იყოთ, გესმით? თავიდან დავიწყოთ ახლა. ნახვამდის, სტელა. ოჯახ, როგორც ხედავ, ფორმა არ დაგიკარგავს. დედა. დედა. თელს მსოფლიოში იყავით მიმოფანტული. მე თქვენს გასაერთიანებლად მოვედი. წლების განმავლობაში საცდელი ვირთხებებით ტყვედ ვყავდით დამწყვდეული. გვაწამებდნენ, მაგრამ ახლა ყველაფერი მორჩა. ახლა გამიკურნეთ და ჩვენი ძალის გაკონტროლება შეგვიძლია. აღარ გაიქცეთ. ქორდებებით აღარ იცხოვრთ. დამალვა საჭირო აღარ არის. ბრძოლის დრო დადგა. პირვანდელ გეგმას რატომ არ ვუბრუნდებით? ო, მართლაც. გავიდაცოთ. ფული ავიღოთ და მშვიდობით. Нет. Ара.
ჩვენი ნამდვილი მტრები ჩვეულებრივი ადამიანები არიან. არ მოგბეზრდათ მონსტრებივით რომ გექცევიან. შენ მსოფლიოში ყველაზე ძლიერი ადამიანი ხარ. რამდენი დამამცირებელი საქმის გაკეთებას გაიძულებდნენ. კინეტიკა ციხეში რამდენჯერ ჩაქსვეს. კატია გახსოვთ? ელასტიკური თაგუნა იქამ დაეწამეს სანამ არ მოკვდა. ნაძირლები. და შენ, ჩემი პატარა ნატაშა. რა ბედი გეწევდა რომ არ გადამერჩინე. მარტო ხელა, ავადმყოფები და გარიყულები. ასეთები ვიყავით, მაგრამ ახლა, ახლა ყველაფერი შეიცვლება. ახლა ერთიანი ვართ. ჩვენ ძლიერები ვართ. ძალიან ძლიერები. ეკიმმა გამფეთქებადი ნაზავი მოამზადა. ნატაშა კარბიდისად სანტიმეტრიან კედლებს გაადნობს. მერე ექიმიკა სითხეს მილსადენში ჩაასხამს. ეს სითხე ჩვენი დეტონატორია. როცა გაზი იმ წერტილს მიაღწევს, სადაც საზეიმო ცერემონია უნდა გაიმართოს. ნატაშა დაწყებულ საქმეს ცეცხლით დაასრულებს. რამდენიმე წამი და ბუმ. ზავაროვი იწვის. და მასთან ერთად სხვა დანარჩენი მოკვდავებიც. ჩვენ მათზე ძლიერები ვართ, არა? ჩვენ განსაკუთრებულები ვართ. კი. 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 სოფლიო გაიგებს, ვის აქვს ნამდვილი ძალა. ეს შეიშალა. ჩვენი სიკვდილი უნდა. რამე უნდა ვიღონო. ნატაშაც მის აზრზეა. სად მიდიხარ? ტუალეტში მინდა. ვერ ვიჯერებ. მთელი ამ ხნის განმავლობაში მატყუებდა. ამას ვერაფრით ვიჯერებ. ამდენი ხანი მატყუებდა. ყველას მოკლა უნდა. რაღაც უნდა ვიღონო. მიქელე, გამოჩნდა, ვიცი რომ აქ ხარ. როგორ გაიგო? გამარჯობა, ახლა ხანს მოვედი. დედა სად არის? პოლიცია უნდა გამოვიძახო. აქ ჩემი ძმა, მას ჩვენი ღალატი აქვს ჩაფიქრებული. ზავაროვს განსაკუთრებულების გადაცებასთან არაფერი აქვს საერთო. თავისი სულელეებით გამომიჭედე. შენ ხომ სწორედ ამაზე ოცნებობდი, სუპერგმირების რაზმი. სუპერგმირები კი არა, ჩვეულებრივი მკვლელები ხართ. აქ დრო გექნება რომ დაფიქრდე სინამდვილეში ვინ გინდა იყო, ერთ-ერთი ჩვენგანი თუ ერთ-ერთი მაგალითი. ჩემ გარეშე თავს ვერ გაართმევთ. ძალებს ვერ გამოიყენებ, მეტის მეტად სუსტად ხარ. უკვე აღარ. საქმე იმაშია, მიშა, რომ შენ და შენი და განსაკუთრებულების მეორე თაობა ხართ. და თქვენ ხართ ერთადერთები, რომლებიც ძალების გამოყენებისას არ ავადდებიან. თქვენი გენების შერევით ექიმმა კამწამალი შექმნა. ამისთვის ჩვენი დნმ-ის მოდიფიცირება იყო საჭირო. ექიმმა კამ ხელსაწყო შექმნა, რომელსაც წიაღი უწოდა. შესაფერისი სახელწოდებაა, რადგან მისი დახმარებით მე ხელახლა დავიბადე. Thank you.
Sono guarita. Me ganvigorne. Tutti noi speciali. Un po' quella ganza cutrebuli ganvigorne. Natasha sa da sceni dam sacurabit. Questo sarebbe. Esro gurcian sceni cem da mi madlire bisnis net gaget. Sceni cueni galati ganizra femisha. Gergerobit ak darcebi. Mereki movi pikrept risi gaget eba sheitleba. Urchulo. Urchulebi mokudavebi arian. Natasha, ver vigere prom mis mkhares kha. Natasha. Natasha. Buongiorno. Gamarjoba Michele. Buongiorno. Ramen shuda besa Michele. Деда дарцмна боли хар? Тавда пирвол гекмас хамар да вопрондет. Мет из метад гавцли ердит имис твис ром магит давк ма копилдет. Манган из гасаға бия иве. Ադամիղետ, այս մանքանար ոտիսում դա մովիտես։ Իվանի, մերը մեծ կադամիղետ։ Դա գույանը պիստույս բոտիշը, թկեն թույս վիպրանջ է բոտի։ Մարդիս մոնց մոբա գապս։ Այս արի սերտադրտի գամոտտար Michele, kesmiş çemi. Michele, Andrei var. Mama. Michele, kargat khar. Mama, sat khar. Esegi ak khar. Teli es periodi akvi gavi çaketili. Սամխել ախմազեր ոգորուս մեն։ Ասետք ենի պիքրեմի մային ձարմես միս։ Մուսիկաս ահուծի է, ահուծի է։ Չգոյի դան էրտի ենը չէ իշալա։ Մանգամի դացա,
Così come lì. Ese vero gurs danarcheni gansakutrebulebi. Ha cercato. Volomde chems tavis gegmebshi chatrebas stilobda. Uari vutkhari. Da si agmochndia. Gasazlirebla tkveni DNA-mi gamoiqena. Magram masshi ragat sheitsvala. Lebis ganmavlobashi jachvze dabmul zaghtsgavs. Da rotsa is. Che ora in grado di. Rotsara. Mis pikrebshi, ragats amovikitkhe Migele. Ra. Una cosa che ti. Ragats rat shengekheba. ეს უნდა იცოდე. არ შეიძლება უფრო მონდომებით იმეცადინა. არ შეიძლება ტვინს რომ არ მეჭამდე. რა სიტყვაა? გინდა რომ მართლა გამაბრაზა? მიკი. მე უნდა დაიფიქრო. რთული ასაკია. ბავშვი აღარ არის. მაგრამ ჯერ კაციც არ არის. როგორ მინდოდა რომ საკუთარი თვალით მენახა როგორ იზრდებოდა. ვინ ხარ? შენ კარგი დედა იყავი. მართლა. იმდენად კარგი რომ მის წამოსაყვანად რომ გამოჩნდი შენ აგირჩია და არა ნამდვილი დედა. ის ყოველთვის მიამირჩევს. ეგ აღარ მოხდება. Ara, ara. Michele. Michele. Ești un dașevacerat. Săi de îngăcine, ră idiotia. Ră gândă băsagetips. Rajan da bunda. Ivan, რა ჩაიდინე? მერთო დაეჯახე. ამ ხრიდან არ ჩანს. არც აქედან. წადი, წადი. მიდი. არ გამოდის. რა ჯანდა ბახტება. Განმავარჯი შეები უკვე აქ არ უნდა იყვნენ. ეე, უკვე დაურეკეს, მაგრამ არავინ პასუხობს. კიდევ სცადე. ყველაფერი კარგად არის, რა თქმა უნდა, ბატონო ზავარი. სერიოზულად, მანქანა გინდა გაიტაცა. დაღება ხომ იცი, მოპედის კი, მაგრამ მანქანის არ ვიცი. სწრაფად ჩაჯოკი. Мама, არ ვიცი როგორ გითხრა, მაგრამ შენ ხომ ბრმა ხარ. დიდი მადლობა რომ შემახსენე. სხვათა შორის სწორი ტერმინი უსინათლოა.
Zasuhure. Zasheni gonebit shemizlia vokhuro. La centralina. Moidanze unda gavidet. Shetevaze gadasqvas ikapireben. Კონცენტრაცია გზაზე მოახდინე. არაფერზე იფიქრე. ვერ წარმოიდგენ რას ნიშნავს ადამიანების ფიქრების კითხვით, რომ გიწევს ცხოვრება. იძულებული ვიყავი ყველასგან შორს დამეჭირა თავი. გზას უყურე. მარჯვნივ ჩასახვევია. მათი პოვნა და შეჩერება თუ გვინდა, მოწინააღმდეგეებს კარგად უნდა ვიცნობდეთ. ნატაშა წარმოუდგენლა ძლიერია და უკვე ფიქრებსაც კითხულობს. Радше ехеба Елинас. Дайвицка деда шენი რომ არის. საჭიროების შემთხვევაში ზიანს დაუფიქრებლად მოგაყენებს. ჩისიამა. ადგილზე ვართ. ბორის ანტონოვი. მეტსახელად კლდე. 10 ადამიანის ძალა. როკენროლი ძმება. მაგრამ მარცის ეჭვიანია. შემდეგ ირინა პეტროვა. ისინი კინეტიკას ეძახიან. ნივთებს გონების საშუალებით გადაადგილებს. არ გაინგრეთ! კიდევ ყავთ პეტრე. მეტსახელით მორფინი. საიუველირო ქორდი, რომელსაც ნახევარი ევროპის პოლიცია ეძებს. ერთი მზერად საკმარისია, რომ... ო, ვიცი, მასთან შეხება უკვე მქონდა. გზას უყურე. მიმართავი 70 განსაკუთრებულს, რომლებიც მთელი მსოფლიოს მასშტაბით არიან მიმოფანტულნი. მათ ვინც იმალებიან, რადგან განსაკუთრებულობის გამოდევნიან. თავშესაფრებიდან გამოსვლის დროა. წამალი ვიპოვეთ. და თქვენი განკურნება შეგვიძლია. ჩვენ ძლიერები და თავისუფლები გავხდით. Tutto il mondo deve sapere. Temam soplio munda gaigos rom varsebobt da svebis monkdavebis morchileba agar gsors. Ali altri. Es video rom gavrtseldeba. Quando sarà di khutebit rom soplio voi capirete. Utsindeburi agar ikneba. Mondo non sarà più come prima. Perché adesso ci siamo noi. Chuen varsebobt. Gansakutrebulebi. Noi siamo le. Chuen sakhrobis evolutsias zarmovadgent. Evoluzione che ultkivnelo arasodesa. Se tu amare. Tu deda sheni boroteba. Anche tu lo sai. Senza gi veiknebi radgan is sheni natsilia. Da is natsili meore zala sagvizebs. Is zalien zlieria. Amitomats gashinebs. Da misi kontroli rom ver shevzlo. Chuen chuen bnel mkhareebs tvali qela munda gavozarat. Am shemtkhovashi gavizrdebit. Amba mzadkhar. გააქტიურდა. გასადენის შევსებას დაახლოებით რა დრო დასჭირდება? 7 წუთი. აცვლას ახლავები წათ. გაზი მოედანს 8 წუთში მიაღწევს. ელენა. Андрей. Елена ეს არ გააკეთა. გაჩერება არასდროს აგვიან. ილიტოშკა. სტავოლეთი. ამჯერად მეწავე კითხავ შენს ფიქრებს. ფიქრობ რომ შევიცვალე. რომ ელენა რომელსაც იცნობდი აღარ არსებობს. Hai ragione. Storia c'è mi rom geshenia. Virigo c'ho. Anche dal mua shore. Ara moitsade. Eccoti qua. Hai shens mokhodi. Oh, my God.
ნიშანავი როგორ ჩაიძირა. საწვავი გაგითავდა. არ მომიახლოვდე. Стелла, гайгуйдзе. Дагуахмарет. Ахлаги Микеле, каргат моикаци, торам шени мегобраби могудабия. Дагуахмарет. Ара нормалури хар. Гуишвелет. Гекма беқовултвис онда кхондес. Деда шенс моусмине. Мортали хар. გენერალ, ორწოთში სიტყვა მიზანს მიაღწევს. არა, ნატაშა. ჩემ წინააღმდეგ არ უნდა იყო. ბევრი ადამიანი დაიღუპება, ნატაშა. მართლა გინდა უდანაშაულო ადამიანების მოკვლა. შეშლილდე და ჩვენს გავხარ. ასეთივე ხარ? შეწყვიტე. მეგონა სხვანაირი იყავ. გამოჩნდი ლაჩარა. შენ ჩემი დახარ და შენთვის ტკივილის მოყენება არ მინდა. წადე ძმა. შენ უკეთესი ხარ. გენერალო, უნდა ვიმოქმედოთ. ნატაშა, შენი ჯერია. ნატაშა, ვიცი რომ ჩემი გესმის. ეს არ გააკეთო. ნატაშა, არა! ნატაშა! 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 ეს უნდა გავაკეთოთ. დრო არ გვაქვს, ადექი. ნატაშა, მომისმინე. კარგად დაფიქრდი. დედას შეხედე. იცი რა ჩაიდინა. ჯოვანა მოკლა. ქალი, რომელმაც მიშვილა. რა დაგემართა? შენი ფიქრები წაიკითხა. შენ გეშინია.
გეშინია რომ ამას არ გავაკეთებ. ხოლო ჩურის ძიება გამოძრავებს. მზადხარ რომ მოგკლა, შენს წინააღმდეგ თუ წავედით. ფეხებზე კიდივართ, მხოლოდ იმიტომ წამოგიყვანე რომ გჭირდებით. იმისთვის რომ განიკურნა. ეს ტყუილია. მე თქვენ მიყვარხართ, თქვენ ჩემი შვილები ხართ. ახლა მხოლოდ მრისხანებას და სიძულვილს ვხედავ. საკმარისია ნატაშა, მოუკიდე. ბრძანებებს ნუ ნაცლებ. ჯერ კიდევ ბავშვები ხართ. შეაჩერეთ. Elena. Elena, შეჩერდი. შეჩერდი. ბატონ ზავაროვთან დაუსრულებელი საქმე გვაქვს. აი ხომ ხედავ, სუპერ გმირი ხარ. კანდელაკ ხო? შენიყავი. ყოველთვის შენიყავი. სტელა, ის რაც აგნახე, არავის არ უნდა მოუყვე. რამე მოიფიქრე. ეს ჩვენი საიდუმლო იქნება. მიკელე? ნატაშა. აქედან წავიდეთ. ისე ვაბლები ვართ მეშა.
Dadzari. Rock and roll-i zmebo. So sweet survive. I've seen you walk on the other side. If only you learn to catch me, maybe life will not be the same. If only you hope to rescue me. If only you learn to trust me. If only you learn to catch me. Maybe life, maybe life. I've seen your eyes, so sweet survive. I've seen you walk on the other side. If only you learn to catch me. Maybe life will not be the same thing. So sister, here I am. I'm a friend of you. Lies, flash for your knife. I don't know how it ends. I'm a friend of your enemies. The reason of your grief. Maybe I need to justify. Maybe I need to glorify. Maybe I need to justify. So sister,
sweet survive. I seen you walk on the other side. If only you learn to catch me, maybe life will not be the same thing. So sister, here I am. I'm a friend of your lies. Flash for your knife. I don't know how it ends. I'm a friend of your hand and